კონორატი გამარჯობა. ევროკავშირის დემარშთან დაკავშირებით გითხარით რა რას. მოდი, თავა გეტყვით. იუსტიციის მინისტრი მთავარი არხის მოულოდნელმა სტუმრობამ დააბნია. ამიტომ რატი ბრეგაძემ გადაწყვიტა თავდასხმის რეჟიმში ჩამდგარიყო და არაერთი კითხვის მიუხედავად არ თქვა, რაზე ისაუბრა ევროკავშირისა და შვედეთის ელჩებთან დახურულ კარს მიღმა და მოითხოვეს თუ არა დიპლომატებმა ევროკავშირის წევრი 27 სახელმწიფოს სახელით საქართველოს მესამე პრეზიდენტის სამკურნალოდ საზღვარგარეთ გადაყვანა. რაც ელჩმა თქვა, მაგას ნამდვილად გიდასტურებთ. Რომ ქონდა ამ საკითხზე ძალიან გულახდილი და საკმაოდ ვრცელი საუბარი და მივაწოდეთ ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რას აკეთებს სახელმწიფო სჯავრდებულ სააკაშვილის უფლებრივი მდგომარეობის უზრუნველსაყოფად. გუშინ სჯავრდებულ სააკაშვილის საზღვარგარეთ და კონკრეტულად რომელიმე ქვეყანაში გაყვანაზე საუბარი არ ყოფილა. ამის მეტი მე არაფერი განმიცხადებია. ამის საპასუხოდ კი თქვენს არხზე დაიწერა შემდგომში, რაც დაიწერა, სრული დეზინფორმაცია, რომ თითქოს და ვინმე მოითხოვა პოლონეთში მისი გაყვანა. იუსტიციის მინისტრი დამოუკიდებელ მედიას სიცრუის გავრცელებაში ადანაშაულებს, რეალურად კი ცნობებს ევროკავშირის ერთობლივი საპროტესტო მიმართვის შესახებ პოლონური მედია ჯერ კიდევ რამდენიმე დღის წინ ავრცელებდა. გამოცემები წერდნენ, რომ ევროკავშირის ერთობლივი დიპლომატიური დემარშის მთავარი მოთხოვნა სააკაშვილის პოლონეთში სამკურნალოდ გადაყვანა იყო, რაზეც მზადყოფნა ორი კვირის წინ ევროკავშირის სამიტის შემდეგ პოლონეთის პრემიერ-მინისტრმა გამოთქვა. პოლონეთის ინიციატივა და ამის შესახებ ბევრ პრემიერ-მინისტრთან ვისაუბრე, რომ საქართველოს მთავრობას მივმართოთ და მიხეილ სააკაშვილს პოლონეთში მკურნალობის საშუალება მივცეთ. ვშიშობთ, რომ შესაძლოა საქართველოში სავალალო შედეგი დადგეს. თუ საქართველოს სურს, რომ დადებითი პასუხი მიიღოს თავის ევროპულ მისწრაფებებზე, თავადაც სერიოზულად უნდა მოეკიდოს ამ შეთავაზებას. მიხეილ სააკაშვილის შესახებ ევროკავშირის 27-ვე წევრი ქვეყნის საპროტესტო მიმართვას ამდრომდე ოცნების პარტნიორი უნგრეთი ბლოკავდა. ერთობლივი დიპლომატიური დემარშის შემდეგ კი გაირკვა, რომ ევროპელმა ლიდერებმა ვიქტორ ორბანის ხელისუფლების გადარწმუნება მოახერხეს და ოცნება აქაც მარტო დარჩა. მართველი გუნდი დღეს ტრადიციულად ევროპელი პარტნიორების დისკრედიტაციას ცდილობდა და თავდასხმის რეჟიმში იყო. ევროკავშირს ევროპული ღირებულებების კრიზისი აქვს, ასეთი განცხადებები ისმოდა დღეს მართველი უმრავლესობის რიგებში. ჩემთვის აუხსნელი არის, რატომ იფარებდა ევროპის ესა თუ ის ქვეყანა მიხეილ სააკაშვილს. აუხსნელია, რომ იმიტომ ეს არ არის სწორი და მეგობრული დამოკიდებულება ქართველ ხალხის მიმართ. თუ კი რამე პროტესტია გასაცხადებელი, ჩვენ უნდა ვაცხადებდეთ პროტესტს. ვერ ხვდები დამნაშავისთვის ხელის დაფარება, რომელ ევროპულ ღირებულებაში ეწერება. ისინი შეშფოთებულები არიან სააკაშვილის მდგომარეობით. ჩემთვის ნიშნავს იმას, რომ ევროკავშირის ქვეყნების წარმომადგენლებმა გამოხატეს შეშფოთება სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობით, რომელიც სინამდვილეში დაფუძნებულია ფეიკზე. ეს ყველაფერი ფეიკია. ფეიკ პიარის ტრენდის გაგრძელება. სააკაშვილი უბრალოდ იტყუება და თუ კი ვინმეს უნდა რომ მართლა მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ იზრუნოს, მოუწოდოს რომ მეტი ორმაგი კალორია მიიღოს. ჩვენ აქამდე გვეგონა, რომ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის გასაღები იყო ბრიუსელში და თურმე ყოფილა ვივამეტში. ეხა რაც მითხრა ევროკავშირის ელჩმა, ამას ნიშნავს ზუსტად, რომ ჩვენი საპარლამენტო დელეგაცია ეხა უფრო მეტ ბრიუსელში უნდა დადიოდეს თუ ვივამეტში, ეს ცოტა საკითხავია. გვეუბნებიან, რომ ეს ადამიანი საქართველოს ხელისუფლებამ ჰუმანიტარული მისიით გაუშვას, რომ მერე იქიდან რევოლუციონერი დაგვიბრუნონ. აი ეხა ამას რო აკადრებ ქართულ საზოგადოებას, ამის მე როგორ შეიძლება იყოს საუბარი იმაზე, რომ ასეთი ტიპის განცხადებები არის დასავლური სტანდარტი. ევროპული გაერთიანების ერთობლივი დიპლომატიური დემარში უპრეცედენტო ნაბიჯია. დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში მსგავსი პრეცედენტი არასდროს ყოფილა, როდესაც ევროკავშირის 27-ვე წევრი ქვეყანა შეთანხმებულიყო და საქართველოს ხელისუფლებისთვის საპროტესტო გზავნილით მიემართათ. წყალგამყოფი მესამე პრეზიდენტის უკიდურესად დამძიმებული ჯანმრთელობის მდგომარეობა აღმოჩნდა. რამოდენიმე კვირის წინ ჩვენ გვახსოვს, რომ იყოს ესეთი დემარში, რასაც უარყოფდა შემდეგ ქართული ოცნება. Და ეხლა უკვე ოფიციალურად ევრო დელეგაციის ხელმძღვანელის მიერ ეს ნოტა ნიშნავს იმას, რომ ევროკავშირის ქვეყნების მათ შორის მოთხოვნაც, თხოვნაც და რეკომენდაციაც უნდა შესრულდეს და მიხეილ სააკაშვილის ტრანსფერი მოხდეს. ეს არის ძალიან კაფიო გზავნილიც, მესიჯიც, სილის განაღალაწუნებას და ყველაფერი. მაგრამ ყველაზე სასაცილო და ასე ვთქვათ, ამაზრზენი არის, როცა მეორე მხარეს ხდება, ესა რა ქვია,
rati doxopulo, romelis martla doxopulos, principii doxopulos, mzgavsat, ak etebs ganshadebs. Ai, ra ganshoeba, rati sada doxopulos shoris mitkharit. Mesame prezidentis ჯანმრთელობის მდგომარეობა იყო ერთ-ერთი მთავარი საკითხი დიდი ბრიტანეთის ლორდთა პალატაშიც. ბრიტანელმა კანონმდებლებმა პირდაპირ თქვეს, რომ შესაძლო მძიმე სცენარს ნეგატიური გავლენა ექნება საქართველოს რეპუტაციასა და ევროკავშირში გაწევრიანების განაცხადზე.